მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის GT ჩანელი. დღეს გთავაზობთ ერთ ამანათს AliExpress-დან. ამანათი გამოიყურება ესე როგორც ხედავთ. აქ უნდა იყოს გასაღების ბრელოკები. ღირებულება შეადგენდა 77 ცენტს ყიდვის მომენტში, მაგრამ თუ გამოიცნობთ რამდენი ხანი მოდიოდა, შემიძლია გითხრათ რომ 3 თვე ნახევარი მოდიოდა. AliExpress-დან ასე რომ ნუ გაგიკვირდებათ გავსი პრობლემები თუ შეექმნება მე უკვე დისპუტის მაქვს გახსნილი ამ გამყიდველთან მაგრამ ფაქტი სახეზეა ამანათი მოვიდა რა თქმა უნდა დაგვიანებით მაგრამ მაინც მოვიდა 25 ოქტომბერს არის გამოწერილი დღეს არის 12 თებერვალი ამანათი რამოდენიმე დღის წინ ავიღე, უბრალოდ ეხლა მოვიცალე რომ გადავიღო ვიდეო. Ну, ჩაულებრივი პაკეტია, სტანდარტული, განსაკუთრებული არაფერი. Модет გავხსნათ და ვნახოთ თუ როგორი გასაღების ბრელოკია. Შემიძლია მოკლედ გითხრათ, ეს არის სამეცნო სფეროში ეს ბრელოკი დაინტერესებს მათ, ვინც სამეცნო სფეროში მუშაობს ან ჩახედულია. ესენი გადავდოთ. Ай, მეგობრებო, მეტი არაფერი არ არის. Ай, როგორც გითხარით, ბრელოკები, გასაღების ბრელოკები კონკრეტულად სტომატოლოგიური თემით. საკმაოდ სიმპატიურია, ორივეში ერთად მივეცი კომპლექტში კიდებოდა 77 ცენტი. Модит ახლოს მოვიტან და უფრო კარგად გაჩვენებთ. Ай, ესე გამოიყურება ეს გასაღების ბრელოკები, როგორც ხედავთ, მამაკაცის და ქალის ის ცალცალკია, საკმაოდ ძიმეა, რამოდენიმე, არ ვიცი ახლა კონკრეტულად რამდენი გრამისა, შეგიძლიათ ნულზე ნახოთ, აღწერაში იქნება ნივთის, ну ეს მომენტები თვითონ მასალა კარგია, ხარისხი დამზადების კარგია, მაგრამ რამდენად გაძლებს ეს ჯაჭვები, მე არ ვიცი, ეს გამოყენებაში გამოჩდება, როგორც ყველა ჩინური, ძალიან მალე ზიანდება ეს მომენტი. Стандартულია, როგორც ხედავთ, არანაირი განსხვავება. შეგიძლიათ თქვენ თვითონაც ნახოთ, როგორია. წესით ეს თავები არ უნდა მოტყდეს, რადგან მთლიანი მეტალია, ერთ მთლიან მეტალითაა ჩამოსხმული ეს თვითონ ეს ბრელოკები. Ну, შეაფასეთ, თუ გაქვთ სურვილი ესეთი რამ შეეძინოთ, შეეძინეთ 77 ცენტად. ძალიან კარგია, საჩუქრა. ეს ნივთი არის, ეს ბრელოკები არის განკუთვნილი მეგობრისთვის, რომელიც სტომატოლოგია, მედია გაუხარდება. Ну, მეტი რა გითხრათ ამ ნივთზე, თუ რაიმე შეკითხვა გექნებათ, აწერეთ კომენტარებში, აუცილებლად კი პასუხებთ, სურვილი გექნებათ, ლინკი იქნება აღწერაში, შეგიძლიათ შეძინოთ. Მოკლედ, დღეისთვის სულ ეს იყო მეგობრებო, მადლობა რომ გიყურებთ. მოიწონეთ ჩვენი ვიდეო, გააზიარეთ, დიდი მადლობა რომ გიყურებთ. Კარგად ჩანდებოდეთ.